ახლა რასაც გეტყვი, ამან შეიძლება შოკში ჩაგაგდოს. ამიტომ კარგად მოემზადე. იცოდი, რომ საქართველოში ყოველი მეორე ზრდასრული ჭარბწონიანია. 2020-2024 წლების მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით, ქალების 30%-ზე მეტი და მამაკაცების 25% ჭარბწონიანია, რაც ნიშნავს იმას, რომ ყოველი მეორე ადამიანი ჭარბწონიანია. ნამდვილად საგანგაშო სტატისტიკაა. დილით სარკეში ჩახედვისას არ მოგწონს საკუთარი სხეულის ფორმები, რაც შემდეგ შენს განწყობაზე და შრომისუნარიანობაზე აისახება? კარგი ამბავი ისაა, რომ ჭარბწონიანობა არ არის სამუდამო სასჯელი. სწორი კვება, ვარჯიში და მენტალური ჯანმრთელობა, ეს ყველაფერი ჩემთან ერთად შეგიძლია გაიუმჯობესო. მე გთავაზობ ინდივიდუალურ გეგმას და არა უნივერსალურ დიეტას. ფსიქოლოგიური მხარდაჭერა, შენი მოტივაცია, ჩემი პრიორიტეტია. მარტივი ნაბიჯები, რისი ყოველდღიურ ცხოვრებაში ინტეგრირება შედარებით მარტივია. მომწერე Instagram-ზე სიტყვა გასაუბრება და მე პირადად გამოგიგზავნი დეტალებს უფასო კონსულტაციისთვის. არ გადადო, შენი ჯანმრთელობა ამათ ღირს.